Tbilisi fotofestivali იწყება ღონისძიება აბანოთუბანში ღია ცის ქვეშ ინსტალირებული გამოფენით გაიხსნება და 4 ივნისამდე გაგრძელდება. Fotofestivali საქართველოში 2010 წლიდან ტარდება 2013 წლის პროგრამა გამოფენების გარდა საჯარო ლექციებისა და მასტერკლასების ციკლსაც აერთიანებს. Interesant, ძალიან რომ ამ ფოტოფესტივალის ფარგლებში ტარდება ეს ფოტოგრაფიის ღამე, რომელიც არლის ფოტოგრაფიის ღამის ასე ვთქვათ, შთაგონებით არის და თანამშრომლობით ამ არლის ფოტოგრაფიის ღამის თანამშრომლობით მზადდება ყოველწლიურად. ეს დაემატა მეორე უფრო პატარა ეს ღამის ჩვენება. Ცოცხალი მუსიკის შესრულებით ჩამოდის სპეციალურად ესპანელი კომპოზიტორი, რომელიც ყოველთვის სხვაგანაც სულ მუშაობს ხოლმე საიდშოუზე და თბილისში ექნება ნურის სააგენტოა ნური ესეთი. მათ ფოტოებზე ექნება ცოცხალი მუსიკის კონცერტი ორ რიცხვში გურდიაშვილის ბაღში. ეს მოწვეული არიან საკმაოდ საპატიო სტუმრები ამ მიმართულებით ფოტოხელოვნების კუთხით და ჩვენი ქალაქისთვის, ჩვენი ქვეყნის პოპულარიზებისთვის ვფიქრობ, რომ ამ ტიპის ფესტივალებს რა თქმა უნდა მნიშვნელობა აქვს, ამიტომ არის რომ ამ ოთხი წლის განმავლობაში მერია მხარში უდგა სამ ფესტივალის ორგანიზებას.